საღამომშვიდობის ტელეკომპანია თანამგზავრის ეთერშია ახალი ამბების სპეციალური გამოშვება. Მე ჟურნალისტი ანანო შათირიშვილი ვარ. Დღეს თელავში სამხარეო ადმინისტრაციის შენობის წინ სოკარ ენერჯი ჯორჯიას გენერალური დირექტორის მაჰირ მამედოვის ინიციატივით და სახელმწიფო მინისტრის აპარატის ჩართულობით კახეთის სამხარეო ადმინისტრაციას სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის დახმარების ყუთები გადაეცა. სამომხმარებლო კალათები რეგიონის რვავე მუნიციპალიტეტზე გადანაწილდება და გაჭირვებულ ოჯახებს დაურიგდება. Სოკარ ენერჯი ჯორჯიას სამეთვალყურეო საბჭოს წარმომადგენლის დავით ზუბიტაშვილის განცხადებით არსებული რთული ეპიცენტრი სიტუაცია განსაკუთრებით მძიმედ სოციალურად დაუცველ ოჯახებზე. მარტოხელა ადამიანებსა და იმ მოქალაქებზე აისახა, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიებთან გამყოფი ხაზის გასწვრივ ცხოვრობენ. ძირითადად საკვე პროდუქტებს 116 სოფელში დაახლოებით 2000-ზე მეტი ოჯახი მიიღებს. არსებული რეჟიმის გამო ძალიან ბევრი ოჯახი ჩავარდა მძიმე მდგომარეობაში, განსაკუთრებულად ის ოჯახები, რომლებიც სოციალურად შეჭირვებულები არიან, მარტოხელები არიან, ოკუპირებული ტერიტორიებთან გამყოფი ხაზის გასწვრივ ცხოვრობენ. ამიტომ სოკარ ენერჯი ჯორჯიას ხელმძღვანელობამ, მისმა გენერალურმა დირექტორმა ბატონ მაიერმა გადაწყვიტა, რომ ჩვენთან კოლექტივთან ერთად დავხმარებოდით, შევიძინეთ დაახლოებით 300,000 ლარის საკვები, ძირითადი საკვები პროდუქტები, რომელიც დარიგდება 116 სოფელში, დაახლოებით 2000 მეტი ოჯახი მიიღებს დახმარებას, რომლებიც ოკუპირებული ტერიტორიების გასწვრივ ცხოვრობენ. კახეთის 400 ოჯახი მიიღებს დახმარებას, მათ შორის პირველ რიგში სოციალურად შეჭირვებულები და მარტოხელა მოხუცები. დღეს სოკარ ენერჯი ჯორჯიას სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ ბატონმა დავით ზუბიტაშვილმა ჩამოიტანა კახეთის რეგიონში სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის და მარტოხელა მოხუცებისათვის საკვები პროდუქტი. დღეს განსაკუთრებით COVID-19-ის რეჟიმის დროს, როდესაც მრავალ ასეთ ოჯახს შეექმნა პრობლემები, მეტად მნიშვნელოვანია ასეთი დახმარება. და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო სოკარ ენერჯი ჯორჯიას გენერალურ დირექტორს, ბატონ მაჰირ მამედოვს, აღმოჩენილი დახმარებისათვის. აღნიშნული პირთი დღესვე გადანაწილდება მუნიციპალიტეტებში და სათანადოდ მიეწოდებათ იმ პიროვნებებს, რომლებსაც არის ეს საჭირო. Როგორი იყო 2020 წელი ტურიზმის სფეროსთვის? როგორც ამ სექტორში ჩართული კომპანიების წარმომადგენლები აცხადებენ, გაუქმებული ავია რეისების გამო ამ დარგის ფუნქციონირება ფაქტობრივად შეჩერდა. COVID პანდემია მძიმე აღმოჩნდა სასტუმრო და სარესტორნო დარგისთვისაც. ამ მიმართულებით ეკონომიკური მაჩვენებლის ვარდნა, დაკარგული სამუშაოები, სამსახურიდან გათავისუფლებული კადრი 2020 წლის მძიმე რეალობის დამახასიათებელი მთავარი ნიშნები იყო. არსებული რეალობა ნაწილობრივ გამოაცოცხლა შიდა ტურიზმმა, თუმცა საერთო მაჩვენებელი გასულ წელთან შედარებით მაინც საკმაოდ მძიმე იყო. თემის დეტალები ნახეთ მარიამ ლუხუტაშვილის სიუჟეტში. Ლაზარალი მიაყენა COVID პანდემიამ ტურიზმის სექტორს. დინათრეველის დირექტორი ამბობს, რომ გაუქმებული ავიარეისების გამო კომპანიამ ფაქტობრივად ფუნქციონირება შეწყვიტა, რადგან ამ სფეროს მუშაობა საერთაშორისო ავია მიმოსვლაზე და ტურისტების ნაკადზეა დამოკიდებული. ნატო ქართველიშვილის თქმით, ამ რთული მოცემულობის გამო ტურიზმის სფერომ სრული კრახი განიცადა. COVID-19-მა მნიშვნელოვანი ზარალი მოგვაყენა მთლიანად ტურისტულ სექტორს. ფაქტიურად 9 წელზე მეტი ჩვენ გაუქმებული ფრენებიდან გამომდინარე ფიზიკურად ვერ შევძელით, რომ გაგვეგრძელებინა ფუნქციონირება. გამომდინარე იქიდან, რომ ყველა ტურისტული კომპანია დამოკიდებული არის საერთაშორისო ავიამიმოსვლაზე. ტურისტების ნაკადი, რაც პირდაპირ პროპორციული არის შიდა ტურიზმის განვითარებასთან, ამ მიმართულებით იყო სრული კრახი და უდიდესი ზარალი მიადგა მთლიანად სექტორს, ტურისტულ კომპანიებს, ავიაკომპანიებს, ასევე გიდებს, სატრანსპორტო სამსახურებს და რა თქმა უნდა სასტუმროს და სარესტორნო ბიზნესს. დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაცია ვიზიტ კახეთის დირექტორის თინიკო ხანჯალიაშვილის განცხადებით, COVID პანდემიის ფონზე განსაკუთრებით მცირე მეწარმეებს და პატარა სასტუმროებს გაუჭირდა. წლევანდელი რთული წელი შიდა ტურიზმის კომპონენტმა
შედარებით გამოაცოცხლა. ამ მიმართულებით მთელი ქვეყნის მასშტაბით საკმაოდ კარგი მაჩვენებელი იყო კახეთში ზაფხული სეზონის განმავლობაში, თუმცა როგორც ცინიკო ხანჯალიაშვილი ამბობს, გასულწელთან შედარებით მიმდინარე წლის მონაცემები გაუარესებულია. განსაკუთრებით გაუჭირდათ მცირე მეწარმეებს ამ წლის გადატანა. Მე აღვნიშნავდი და გამოვყობდი სირთულეს პატარა მარნებთან მიმართებაში, პატარა სასტუმროებთან მიმართებაში, თუმცა ჩვენ საუბარში აღვნიშნეთ და ნამდვილად შიდა ტურიზმის კომპონენტმა შედარებით გამოაცოცხლა წლევანდელი წელი კახეთში. საკმაოდ კარგი მაჩვენებელი ჰქონდა დატვირთვის კუთხით, სხვა რეგიონებთან და თბილისთან შედარებითაც კი კახეთმა ყველაზე კარგი და მაღალი მაჩვენებელი აჩვენა ზაფხულის სეზონის განმავლობაში. Თუმცა რასაკვირველია, ვერაფრად ვერ შევატარებთ ამ მონაცემებს 2019 წელს და იმ იმედებს და პროგნოზებს, რაც 2019 წელში ჰქონდა 2020-თან შედარებით. ნანუკა შათირიშვილი ტურიზმის ექსპერტია. ამბობს, რომ COVID პანდემია შედეგობრივად, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმი აღმოჩნდა სასტუმრო და სარესტორნო დარგისთვის. ამ სფეროში ეკონომიკური მაჩვენებლის ვარდნა დაკარგული სამუშაოები, სამსახურებიდან განთავისუფლებული კადრი 2020 წლის მძიმე რეალობა იყო. შედეგობრივად, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმე აღმოჩნდა სასტუმრო და სარესტორნო დარგისთვის COVID პანდემიის პერიოდში, მთლიანად 2020 წელი, რამაც გამოიწვია ამ სფეროში ეკონომიკური ვარდნა. დაკარგული სამუშაოები, გათავისუფლებული კადრები, ზოგადად შემოსავლების დაკარგვა მთლიანობაში და ორი ციფრი შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ძიმე. რაც შეეხება შიდა ტურიზმს, როგორც ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილი აცხადებს, რომელთა შორის აბიტურიენტებიც იყვნენ, დასასვენებლად იმ მიზეზით ვერ წავიდნენ, რომ ეროვნული გამოცდისთვის ემზადებოდნენ. მოქალაქეების ნაწილმა სოციალური გაჭირვების გამო ვერ დაისვენა. ნაწილი კი უბრალოდ თელავს ვერ შეელია. არ მქონი არაფერი დაგმინე. არ უპირებ არსაც. სურვილი მქონდა წავსულიყავი, მაგრამ იქიდან გამომდინარე არ მომიხერხდა, რომ აბიტურიენტი ვარ, უნივერსიტეტში მიწა ჩავარება და მასწავლებლობის გამო ვერ მომიხერხდა. Ну, შემიშალა რა, ყველანაირად ვცდილობ, რომ თავი დავუძო, რომ რამე არ დამემართოს. საშიშია. წელს კი არა 20 წელი არც და ოკუპირო რა. მეტყობა ისე მიყვარს დელავი, რომ ვერ გავდივარ აქედან. როგორი იქნება მომავალი 2021 წელი ტურიზმის სფეროსთვის და ზოგადად ქართული ეკონომიკისთვის? ამ კითხვაზე პასუხის გაცემა დღეს ყველა რესპონდენტს გაუჭირდა, რადგან როდესაც საქმე COVID-19-ს ეხება, პროგნოზების გაკეთება შეუძლებელია. ტურიზმის სექტორში შექმნილ პრობლემებსა და საჭიროებებზე საუბარს გადაცემის სტუმართან, ტურისტული სააგენტო დინა თრეველის დირექტორთან, ნატო ქართველიშვილთან ვაგრძელებთ. მოგესალმებით, ნატო. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი. როგორ შეაფასებთ 2020 წელს ტურიზმის ბიზნესის კუთხით? რა თქმა უნდა, COVID პანდემიამ სოფლიოში ყველა ქვეყანას შეუქმნა პრობლემები, მათ შორის ტურისტულ სექტორსაც. ამ შემთხვევაში საქართველოს მაგალითზე ვისაუბროთ. რამდენად დიდია ტურიზმის სექტორზე მიყენებული ზიანი? დიახ, 2020 წელს ტურიზმის სექტორს ჰქონდა უდიდესი მოლოდინები, რადგანაც წინა წლები გამოირჩეოდა საკმაოდ აქტიურობით და მგზავრებს ჰქონდათ უდიდესი შესაძლებლობა ხელმისაწვდომ ფასად ემოგზაურათ მსოფლიოს ამ თუ იმ ქვეყანაში. ამის საშუალებას გვაძლევდა ჩვენ დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები, როგორიც არის ვიზიარი, რეინიარი, რომელიც ოპერირებდა უშუალოდ საქართველოს ტურისტულ ბაზარზე, თუმცა მას შემდეგ, რაც ვირუსი გავრცელდა, აღმოჩნდით აბსოლუტურ ფორს მაჟორში, გამომდინარე იქიდან, რომ გაუქმდა ავიარეისები, გაძირდა ჩარტერულ რეისებზე ტარიფები და ავიამიმოსვლის შეწყვეტის გამო შეწყდა ტურისტების ჩამოდინება ჩვენს ქვეყანაში. ტურისტების ჩამოდინების შეწყვეტამ რა თქმა უნდა პირდაპირ დააკავშირა სასტუმროების მუშაობის, ასე ვთქვათ, გამართულობა და უფუნქციოდ დარჩა როგორც სასტუმროების ბიზნესი, ასევე სატრანსპორტო მომსახურება, ასევე გიდები. გაჩნდა დაბრკოლება ქვეყანაში, ანუ თვითონ ჩვენივე საქართველოს მოქალაქეების დაბრუნება საზღვარგარეთიდან და ასევე 2020 წლის შეჯამებას თუ განვიხილავთ, იყო ძალიან ბევრი გამოწვევა, ძალიან ბევრი სიახლე, რაც ჩვენთვისაც სრულიად, ასე ვთქვათ, იყო მთლიანად გასატესტი. შეიქმნა ძალიან ბევრი საკარანტინო სივრცეები, თქვენ იცით, რომ თვითონ
ეს საავადმყოფოები ფიზიკურად ვეღარ უზრუნველყოფს და დაინფიცირებულთა რაოდენობის მიღებას, ამიტომ სასტუმროების უმეტესობა გადაკეთდა COVID სასტუმროებად. ეს ფუნქცია შეითავსეს ამ სფეროს წარმომადგენლებმა, სასტუმროს თანამშრომლები უშუალოდ ჩართულები იყვნენ ამ პროცესში და რა თქმა უნდა ამ ყველაფერმა გამოიწვია საბოლოო ჯამში ძალიან დიდი ზარალი, ძალიან დიდი დაბრკოლება და სირთულე ჩვენი სექტორისთვის. მადლობა. ნატო დღევანდელ მდგომარეობასაც შევეხოთ. როგორ ფიქრობთ, რამდენად საკმარისია სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები? ვგულისხმობ კომპენსაციებსა და ტურისტული ბიზნესის გათავისუფლებას ქონების გადასახადისგან. რამდენად საკმარისია ეს ნაბიჯები იმისთვის, რათა ტურისტულმა სექტორმა მინიმუმ თავი გადაირჩინოს? რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მხრიდან იყო ჩართულობა და ამას ნამდვილად ვერ უარყოფთ. გაკეთდა და გადაიდგა გარკვეული ნაბიჯები, თუმცა პრობლემა არის ის, რომ ჩვენ არ ვიცით ეს პროცესი უბრალოდ როდემდე გაგრძელდება და რა მდგომარეობის წინაშე აღმოჩნდებით ჩვენ 2-3 თვის შემდგომ. ამიტომ ძალიან რთული არის რაიმე პროგნოზის გაკეთება, ან თუნდაც რაიმე კონკრეტული მოთხოვნით მიმართვა ჩვენ სახელმწიფოსთან, რადგან ყველანაირად, ასე ვთქვათ, უფუნქციოდ ვართ ამ ეტაპზე დარჩენილნი და ისიც კი არ ვიცით კონკრეტულად რისი მოთხოვნა შეგვიძლია აი ამ გადასახადების კუთხით. ჩვენთვის ერთადერთი პრიორიტეტული მიმართულება არის ის, რომ აღდგეს ფრენები, გაიხსნას საზღვრები, აწყოს და აი ამ მდგომარეობას ჩვენ თუ შევეხებით, ამ ეტაპისთვის აღდგენილია მხოლოდ ჩარტერული რეისები, ისიც რამოდენიმე ქვეყნის მიმართულებით, თუმცა არა ტურისტული მიზნით და რა თქმა უნდა ეს ბუნებრივიც არის ამ პანდემიის ფონზე ძალიან ეჩმეპარება, რომ ვინმე გადაწყვიტოს სამოგზაურო გასვლა, იმიტომ რომ ხედავთ ეკონომიკური მდგომარეობა სადამდე მიდის. თუმცა ამ ეტაპზე ის რეისები, რომელიც აღდგენილია, კიდევ ერთხელ განმეორდები, არ არის ეს ტურისტული მიზნობრიობისთვის გამოყენებადი. მგზავრობა შეუძლიათ მხოლოდ და მხოლოდ რეზიდენტ პირებს ან სპეციალური მოწვევის მქონე ადამიანებს. მოლოდინი გვაქვს ასევე იმის, რომ ალბათ ჩვენ ყველანი ერთად ვისწავლით აი ამ ვირუსთან ერთად ცხოვრებას და ჩვენი მთავრობაც გაითვალისწინებს ალბათ ჩვენს თხოვნას და გარკვეულ ნაბიჯებს გადადგავს უშუალოდ გარკვეული რეისების დამატებით. თქვენი აზრით, ნატო, რა უნდა იყოს ეს კონკრეტული ნაბიჯები, რას გულისხმობთ? კონკრეტული ნაბიჯები ჩვენი აზრით და ჩვენი დაკვირვებით არის ის, რომ აღდგეს ნელ-ნელა და ეტაპობრივად, აბსოლუტურად სრული რეგულაციების დაცვით, იმიტომ რომ ანუ აღდგეს რეისები, რადგან ამ ეტაპზე ნებისმიერი ადამიანი, რომელიც სარგებლობს თუნდაც ჩარტერული რეისით, თვითოული მგზავრისთვის სავალდებულო არის PCR ტესტის აღება. ამიტომ ვფიქრობ, რომ თუ რეგულარული რეისები აღდგება ნელ-ნელა ეტაპობრივად და უფრო მეტი ქვეყნის მიმართულებით, ვფიქრობ, რომ რეგულაციების დაცვით იქნებ რაღაცნაირად მოახერხოთ ის, რომ აი ეს სფერო როგორღაც გადარჩეს. იმიტომ რომ ყველაფერი, ზოგადად ტურიზმი და ავიაცია, არის ერთმანეთთან ჯაჭურად გადაბმული და ეს ორი სფერო ერთმანეთის გარეშე არის ფიზიკურად წარმოუდგენელი. თუ არ იქნება ავიამიმოსვლა ქვეყანაში, ფიზიკურად ვერ დავაბრუნებთ უცხოური ვალუტის შემოდინებას, სასტუმროებს ვერ დაუბრუნებთ ჩვენ ვერც ერთ შემთხვევაში მგზავრებს, გიდებს, ტურისტებს და ასევე ტურისტული კომპანიებიც დაურჩებით სრულად უფუნქციოდ. თქვენ ეკონომიკური მდგომარეობა ახსენეთ. ტურიზმში ჩართულ ბევრ კომპანიას შემოსავლების შემცირების გამო მოუწიათ თანამშრომლების გათავისუფლება. თქვენ თუ ხართ ამ კომპანიების რიგებში და თუ ფლობთ ინფორმაციას, რა პირობებში არიან ისინი? ძალიან ბევრ კომპანიას ნამდვილად მოუწია ამ ნაბიჯის გადადგმა, მათ დაკეტეს სამსახურები და გაუშვეს ძალიან ბევრი თანამშრომლები, თუმცა ჩვენ კომპანიაზე რომ გვითხრათ,
ქვენს თანამშრომლებს. ეს მაგალითად ვისაუბროთ ამ ეტაპზე ჩვენს კომპანიას არ გაუშვია თანამშრომლები, ანუ ეს არის მუდმივი, სულ არის ჩვენს კომპანიაში დასაქმებული დაახლოებით 7 ადამიანი, მაგრამ მათ შორის რამოდენიმე არის სეზონურად. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მძღოლი, გიდი და თარჯიმანი, რომელიც ყავს, ეს ადამიანები ამ ეტაპზე არიან უფუნქციო დარჩენილნი, თუმცა ეს ადამიანები უშუალოდ ავიაბილეთების ოპერატორები და ეს ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად ჩვენ მაინც ონლაინ დისტანციურ რეჟიმში ვემსახურებით მგზავრებს, ჩვენ შევინარჩუნეთ ეს სამი თანამშრომელი და ამ ეტაპამდე მხოლოდ ასე ვთქვათ, თვით გადარჩენის მიმართულება გვაქვს შერჩეული. მადლობა. ინფექციის გავრცელებისა და მასთან ბრძოლის დინამიკის გათვალისწინებით, როგორია თქვენი სამომავლო მოლოდინები? ამაზეც ვისაუბროთ და თქვენი აზრით, რა ნაბიჯებია გადასადგმელი მოლოდინი, რომ პოზიტიური იყოს? ჩვენი მოლოდინი არის, როგორც უკვე აღნიშნე, რომ პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ პირველი ნაბიჯი, რაც უნდა გადაიდგას, არის ის, რომ ძალიან კაფიოს და კარგად გამოიხატოს ის რეგულაციები, თუ რისი დაცვა მოგვიწევს ჩვენ ადამიანებს, რომლებიც ვაპირებთ საზღვარგარეთ გამგზავრებას. მეორე ნაბიჯი უნდა იყოს ის, რომ ქვეყანაში აუცილებლად საჭირო არის დაბრუნდეს დაბალბიუჯეტიანი კომპანიები, რადგან ეს ტარიფი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, თუ გავითვალისწინებთ ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკურ მდგომარეობას. რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ და იყო ამისი რეალურად სასაუბრო დრო მაღალმხარჯვლიან ტურისტების შემოდინებაზე ჩვენს ქვეყანაში. ეს აბსოლუტურად ცალკე განსახილველი საკითხი არის, მაგრამ ძირითადად მაინც დატვირთვა ჰქონდა აი ამ დაბალბიუჯეტიან კომპანიებს და ეს ტარიფი აუცილებლად ნელ-ნელა უნდა შევძლოთ, რომ შევთავაზოთ ისევ ჩვენს მომხმარებლებს. სხვა შემთხვევაში წარმოუდგენელი არის ამხელა ღირებულებით ადამიანებმა უბრალოდ გადაწყვიტონ მოგზაურობა საზღვარგარეთ. საერთაშორისო ფრენებზეც ვისაუბროთ, რა მდგომარეობა ამ კუთხით და თქვენ მიერ დაგროვებული გამოცდილებით, რა სახის პრობლემები შეუქმნა ამ მიმართულებამ ჩვეულებრივ მოქალაქეებს? თქვენ ნაწილობრივ ისაუბრეთ, თუმცა საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. რა შეეხება საერთაშორისო ფრენებს, მოგეხსენებათ, რომ ტურიზმი არის ძალიან მრავალფეროვანი დარგი და ის არ მოიაზრება მხოლოდ მოგზაურობასთან. აი, როგორც უკვე აღნიშნე, ტურიზმი და ავიაცია, ეს ორი განუყოფელი ნაწილი არის ერთმანეთთან. პანდემიამ დააზარალა არა მხოლოდ მოგზაურები, რომლებსაც უბრალოდ დაგეგმილი ჰქონდათ თავიანთი შვებულება, ან უბრალოდ მიდიოდნენ საზღვარგარეთ თავისი ოჯახის წევრის მოსანახულებლად, არამედ ჩვენ გავდექით ძალიან დიდი პრობლემის წინაშე, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ დაგეგმილი ოპერაციები საზღვარგარეთ, სტუდენტები, რომლებსაც გადახდილი ჰქონდათ უნივერსიტეტებში მათი სწავლის ღირებულება, მოულოდნელად ავია რეისების გაუქმების შემდგომ აღმოჩნდით სრულიად ქაოსურ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჩვენ დაგვჭირდა მიგვემართა საკონსულოებისთვის იმისთვის, რომ სპეციალური ნებართვები აგვეღო ამ ადამიანების გასამგზავრებლად, რადგან ჩაიკეტა საზღვრები და ფიზიკურად აქ აღარ იყო უკვე საუბარი იმაზე, რომ მათ ნაწილმა ავიაკომპანიებმა ავიაბილეთის ღირებულების ნაცვლად გასცეს ვაუჩერები. მაგრამ იყო მეორე ნაწილიც, როდესაც ავიაკომპანიებმა დააბრუნეს თანხები, თუმცა ეს თანხის დაბრუნება დროში გაწელვადი პროცესი იყო და მას მინიმუმ 2 თვე ჭირდებოდა. ამიტომ ჩვენმა კომპანიამ აბსოლუტურად ყველა რესურსი გამოიყენა იმისთვის, რომ გზავრი არ დაზარალებულიყო და დავეხმარეთ როგორც საკონსულო საკითხების ანუ მოგვარებაში და ასევე თანხის მათ დაბრუნებაში, იმიტომ რომ ეს ადამიანები აღმოჩნდნენ სრულიად უმძიმეს მდგომარეობაში. ამიტომ თუ ვინმეს წარმოუდგენია, რომ ტურისტული კომპანია იმსახურება მხოლოდ და მხოლოდ მოგზაურებს, ესე არ არის. რეალურად ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე დაგვაყენა ამ პანდემიამ და ვფიქრობ, რომ სამომავლოდ რომ გავიხედოთ წინ და გავთვალოთ, ასე ვთქვათ, ეს გამოწვეული პრობლემები, ჩვენ აუცილებლად გვჭირდება რაიმე გეგმა, რომ თუ დაინფიცირებულთა რაოდენობა გაიზარდა კვლავ, მსგავსი კატეგორიის ადამიანებს როგორ დავეხმაროთ და ეს ყველაფერი დროში, რა დროში არის შესაძლებელი, რომ მოხერხდეს.
დიდი მადლობა ნატუკა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გემშვიდობებით და წარმატებას გისურვებთ ყველა პრობლემის მალე გადალახვას. გისურვებთ ჯანმრთელობას და დროებით. ნახვამდის. სამოქალაქო აქტივისტის პროტესტი თელავის ცენტრში. რამაზ აივაზაშვილი ქართული ოცნების 8-წლიანი მმართველობის უარყოფით შედეგებზე საუბრობს. ქალაქში ორმოების არსებობას აპროტესტებს და მათ ამოვსებას მოითხოვს. რამაზ აივაზაშვილმა დღეს პროტესტის გამოსახატად ადგილობრივ მოსახლეობასაც მოუწოდა, რაც შეეხება ადგილობრივ ხელისუფლებას თელავის მუნიციპალიტეტის მერიაში სამოქალაქო აქტივისტის განცხადებები უპასუხოდ დატოვეს. Stilop სიმბოლურად ხალხს დავანახო ქართული ოცნების 8-წლიანი მმართველობის შედეგი და აი ეს ორმო არის მაგათი 8-წლიანი მმართველობის შედეგი. ესეთი ორმო ქალაქის ცენტრში არაერთია. ჩვენ სხვა ლოკაციებზეც გადავიღებთ მსგავს ორმოებს და ეს იმის სიმბოლოა, რომ ქვეყანაში არაფერი არ კეთდება და ხალხს მოუწოდებთ, რომ გამოვიდნენ და გააპროტესტონ და თქვან ის რაც არ მოსწონთ. ახლა ვთავთ თბილისის სტუდიას საქართველოს დედაქალაქსა და მსოფლიოში დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების მიმოხილვით. ამბების პარალელური დათვლისას დაშვებული ხარვეზი ადამიანური შეცდომაა, თუმცა ამ შეცდომის საზოგადოებისთვის დაგვიანებით გაცნობის პასუხისმგებლობა აღმასრულებელ დირექტორს ეკისრება. სამართლიანი არჩევნების გამგეობის წევრებმა საგანგებო ბრიფინგზე დაადასტურეს, რომ ელენე ნიჟარაძე ორგანიზაციის დირექტორი აღარ არის. გამგეობა მიიჩნევს, რომ რეალურად ამ ხარვეზის შესახებ ინფორმაციის დროულმა არ გაჟღერებამ გამოიწვია ძალიან ბევრი ეჭვი. გამოიწვია ძალიან ბევრი სპეკულაციური რაღაც მათ შორის შეთქმულების თეორიების განვითარებაც კი, რამაც მიაყენა რეპუტაციული ზიანი მთლიანად ორგანიზაციას და კითხვის ნიშნები გააჩინა უშუალოდ აღმასრულებელი დირექტორის შესახებაც, ხომ არ იყო ის რაიმე ტიპის ზეგავლენის ქვეშ, ხომ არ ხორციელდებოდა მასზე ზეწოლა. ქართული ოცნება სამართლიანი არჩევნების არგუმენტს პარალელურ დათვლაში დაშვებულ შეცდომაზე სუსტ არგუმენტს უწოდებს. დღეს ვიხილეთ ბივიდეში დაშვებული სიყალბის კიდევ ერთი აღიარება, თუმცა სამწუხაროდ მოვისმინეთ ძალიან სუსტი განმარტება ამ სიყალბის მიზეზების შესახებ. როდესაც საკმაოდ ცხვილი ბიუჯეტის მქონე ორგანიზაცია საბარია ერთადერთი საარჩევნო ოქმის შედგენა გულისხმობთ პივიტის მონაცემებს და მოქს უხეშად დაუბალანსებელი სახით აქვეყნებს, ძალიან რთული დასაჯერებელია, რომ ამგვარი ხარვეზის მიზეზი ადამიანური შეცდომა. არასწორი და გაზვიადებული ასიაფასებს ელენე ნიჟარაძე დაშვებულ ხარვეზზე ქართული ოცნების განცხადებებს. მისი თქმით, პივიტის შედეგებზე ყურადღების გადატანა მიზანმიმართულად მოხდა, რათა სხვა სერიოზული დარღვევების იგნორირება მომხდარიყო. ამასთან ყოფილი დირექტორი განმარტავს, რატომ გავრცელდა ინფორმაცია ხარვეზის შესახებ დაგვიანებით. მნიშვნელოვანია, რომ როდესაც მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ყველა მხარეს ქონდეს თანაბრად ინფორმაცია იმ არგუმენტების შესახებ, რომელიც გამოიყენება მოლაპარაკებების პროცესში და ის, რომ ეს შედეგები გამოიყენებოდა, უბრალოდ ძალიან გვიან გახდა ცნობილი. შესაბამისად, აი ამ დროში ეს იყო რაღაცა მაქსიმალურად გაჩქარებული ეს განცხადება, იმიტომ რომ ასევე ცნობილი იყო, რომ ყოველ შემთხვევაში გაჟღერდა მედიით ინფორმაცია, რომ ორშაბათს გეგმებოდა მომდევნო რაუნდი მოლაპარაკებების და რა თქმა უნდა, დაშვება იყო ის ჩემი მხრიდან, რომ შეიძლებოდა კიდევ განახლებული იყო ამ თემაზე სპეკულაცია და საუბარი მართველი პარტიის მხრიდან, რაც ჩავთვალე, რომ არასწორი იქნებოდა. ამიტომ ესეთი დაჩქარებული წესით გამოვაქვეყნეთ ეს განცხადება 11 დეკემბერს. როგორც გამგეობის წევრები, ისე თავად ელენე ნიჟარაძეს ეწოლას გამორიცხავს, ხოლო კითხვას, როგორ გაიგო შეცდომის შესახებ ქართულმა ოცნებამ ინფორმაციის ოფიციალურად გასაჯაროვებამდე ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ არ იციან. თუმცა ელენე ნიჟარაძე არც ფარული მიყურადების ვერსიას გამორიცხავს. სამართლიანმა არჩევნებმა პარალელურ დათვლაში არსებული ხარვეზის შესახებ 11 დეკემბერს განაცხადა. პარალელური დათვლისას თავდაპირველი შედეგით ქართულ ოცნებას ხმების 45.8% ჰქონდა, კორექტირების შედეგად კი ის 47.6%-მდე გაიზარდა. საბაგიროების ფუნქციონირება არათუ გაამწვავებს ეპიდემიოლოგიურ ვითარებას, არამედ პირიქით განმუხტავს მას, ამბობს სამთო სათხილამურო კლუბ გუდაურას ხელმძღვანელი. შალვა აბრამიშვილის თქმით, კურორტზე მობილობა უკვე არის, საბაგიროების ჩართვა კი მას შეამცირებს. ისედაც დატვირთული არის უკვე კურორტები, ანუ თვითონ კურორტზე მობილობა გვაქვს. ჩვენ თუ ჩავთავთ საბაგიროებს, საკუთრივ კურორტს და დაბას განმუხტავთ. ეხლა არ ვიცით რისი მოლოდინი გვაქვს და შეიძლება მოგვიწიოს უბრალოდ ისე, რომ
შაშენდელი სეზონი ვიცით რომ ჩაგვივარდა ჩვენ და ფაქტიურად გაკოტრების პირასა ვართ. აქედან გამომდინარე ძალიან გაგვიჭირდება ამ ვითარებაში მომზადება შემდეგი სეზონის. უკვე და შეიძლება ბევრმა უბრალოდ ხელი აიღოს და დაკეტოს ეს ბიზნესი. სოციალური კამპანიის გადავარჩინოთ ზამთარი წევრის თქმით პრობლემები სპორტსმენებსაც ექმნებათ. უცხოეთში ნებისმიერი სამთო-სათხილამურო კურორტი ჩართული არის უცხოეთში გულისხმობ დასავლურ განვითარებულ ქვეყნებს. ნებისმიერი სამთო-სათხილამურო კურორტი ჩართული არის იმისთვის, რომ სპორტსმენებმა ივარჯიშონ, ანუ რაღაც გზები გამონახეს კონკრეტულად სპორტსმენებისთვის. სპორტსმენები, როდესაც თვენახევრის ერთი თვის განმავლობაში საერთოდ ვარჯიშის გარეშე რჩებიან, ეს ჩემი აზრით არის დაუშვებელი და მინიმუმ განხილვას მოსმენას იმსახურებს. დღესვე სამთო სათხილამურო კურორტების გახსნასთან დაკავშირებით მოქალაქეების მიერ წარმოდგენილი პეტიცია პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე განიხილეს. გაიხსნა საბაგიროები, დაიშვას ღია კაფეების სათხილამურო კურორტებზე. აპარტოტელებისა და გესტჰაუსებს მიეცეთ უფლება მიიღონ სტუმრები. ამ მოთხოვნებით შექმნილ პეტიციას 5000-ზე მეტმა მოქალაქემ მოაწერა ხელი. ადამიანები, რომლებმაც პოტენციურად უნდა აკონტროლონ ასე ვთქვათ, კურორტებზე სიტუაცია, ისედაც მუშაობენ, ისედაც გვაქვს სკიტურები, სადაც ადამიანები იკრიბებიან. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ მხოლოდ ადგილობრივ მოსახლეობას, რომელიც პოტენციურად ჩავა, რაც არის აი ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე სტანდარტულ სეზონზე ჩვენ გვახსოვს ხოლმე, რომ აი ბევრი ტურისტი ჩადის. ზაფხულის კურორტი თავისთავად აბსოლუტურად განსხვავდება ზამთრის კურორტისგან, იმიტომ რომ ზაფხულში მივდივართ ზღვაზე, სადაც ძალიან ერთმანეთთან ახლოს ძალიან ბევრი ადამიანი ჩადის. ხოლო ზამთრის კურორტს რაც შეეხება, პირიქით აქ თავისთავად ხდება დისტანციის დაცვა, თავისთავად ხდება შეფუთვა. ქვეყანაში არის საკოორდინაციო საბჭო და ჩვენ რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობაში შევიდეთ, არ იქნება სწორი, თქვა კომიტეტის თავმჯდომარემ. ბექა ლილუაშვილი კი მიიჩნევს, რომ საბაგიროების გახსნა არასამართლიანი იქნება სხვა სფეროებთან მიმართებაში. ის რეალი, როგორც ასეთი, არ წარმოადგენს სოციალურ-ეკონომიკურ და გასართობი ცხოვრების ერთ-ერთ მიმართულებას. და როდესაც ჩვენ ფაქტობრივად უმრავლესობა მსგავსი ტიპის ღონისძიებების დატვირთვის თუ ასაზრისით გულისხმობთ, იქნება ეს თეატრი, კინო თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გვაქვს შეზღუდული ეპიდემიოლოგიური მოტივაციით ცოტა არასამართლიანის მგონი ეს მართლა გითხრათ. ჩვენ სამწუხაროდ უკვე გვქონდა ქვეყანაში მსგავსი მაგალითი, როდესაც აქტიურად გაიხსნა კურორტები ზაფხულის სეზონში, თუმცა მე ყოველთვის ვიძახი, რომ აქ არ შეიძლება რომ ტურიზმის ინდუსტრია იყოს წინა პლანზე წამოწეული. აქ მე ძალიან დიდ როლს ხედავ ასევე კერძო სექტორის ჩართულობის. მხოლოდ ხელს შევუწყობთ თქვენს ამ ინიციატივას, რადგან ჩვენ თავი პრიორიტეტი აქ არის უსაფრთხოდ ამამუშავოთ ისეთი მნიშვნელოვანი დარგი, როგორც არის ტურიზმის სექტორი. ქვეყანაში შექმნილი არის საკოორდინაციო საბჭო კონკრეტულად პანდემიასთან დაკავშირებით, რომელიც თითოეულ საკითხს განიხილავს და შესაბამისად იქ არის წარმოდგენილი ყველა უწყება, ვინც ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა მსჯელობდეს. ჩვენ რომ მსჯელობაში შევიდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით და ალტერნატიული პროცესები წარმართოთ, რა თქმა უნდა, სწორი არ იქნება. საბოლოოდ კომიტეტმა გადაწყვეტილება მიიღო პეტიცია შესაბამის სამინისტროს გადაუგზავნოს, თუმცა ახალი წლის პერიოდის მოტივით რეაგირების ვადები ვერ დააკონკრეტა. 28 ნოემბრიდან ბაკურიანში, გუდაურში, გოდერცსა და მესტიაში არსებული სასტუმროები მხოლოდ საკარანტინო სივრცეების დატვირთვით გამოიყენება. შეიზღუდა სათხილამურო ტრასებისა და საბაგიროების მუშაობა. სფეროს წარმომადგენლებმა საპროტესტო აქციები საბაგიროების გახსნის მოთხოვნით რამდენჯერმე უკვე გამართეს. მომავალი წელიც იქნება დატვირთული ამ რეგულაციებით, ამბობს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე. თამარ გაბუნიას ვარაუდით, საქართველოში ვაქცინაცია გაზაფხულიდან უნდა დაიწყოს, თუმცა მისივე განმარტებით ეს არ ნიშნავს, რომ კორონავირუსი მაშინვე გაქრება. ქვეყანაში უკვე დაიწყო COVID ინფიცირებულ პაციენტებში რემდესივირის გამოყენება. პრეპარატით მკურნალობის დასაწყებად პაციენტის ინფორმირებულ თანხმობასთან ერთად სპეციალური კომისიის 8 წევრიდან 2-ის თანხმობაცაა აუცილებელი. საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე თამარ გაბუნიამ ასევე აღნიშნა, რომ დადებითობის მაჩვენებელი იკლებს, რაც მისივე თქმით სტაბილიზაციას მიანიშნებს. ქვეყნის მასშტაბით 1664 თავისუფალი საწოლია, რაც რა თქმა უნდა ასევე კარგი ნიშანია და მიუთითებს იმას, რომ ძიმე შემთხვევები, რომელსაც ჭირდება ჰოსპიტალიზაცია, არ გვაქვს. ვაქცინა არ იქნება დაუყოვნებლი დასასრული ეპიდემიის და ჩვენ მოგვიწევს რა თქმა უნდა ისევ და ისევ გავაგრძელოთ ძალიან ფრთხილად
მარეგულირებელი ფერკეტების გამოყენება, მით უფრო რომ გაჩნდა ახალი შტამები, მეცნიერება გვაფრთხილებს, რომ არის ნაირსახეობა, იცვლება და ამდენად ჩვენს ხელთ ისევ და ისევ ამ გამოკვლევების პირობებში რჩება. ახალი შტამის მოსახლეობას გადაჭარბებულად არ უნდა ეშინოდეს. ჟურნალისტის კითხვის საპასუხოდ პაატა იმნაძემ კორონავირუსის ახალ მუტირებულ ვერსიაზე ისაუბრა. იმაზე სწრაფი გავრცელება, რაც ჩვენ მქონდა დაახლოებით სამი კვირის წინ, რთულად წარმომიდგენია ახალ შტამსაც რომ ჰქონდეს. მისივე თქმით, თუ ქვეყანაში პირბადის სწორად მოხმარების მაჩვენებელი 95%-ს მიაღწევს, არავითარი შეზღუდვა აღარ დაგვჭირდება. მან დღიურად ჩატარებული ტესტების რაოდენობის კლებაზეც ისაუბრა და მოსახლეობას აქტიურობისკენ მოუწოდა. პირბადე და დისტანცია, აი მიუხედავად იმისა, რომ ვაქცინაცია სოფიოში დაიწყება, დღეისათვის სოფიოში აცილი არის 0.4 მიასები სოფიოს პოპულაციის. 0.4. ეს არჩილი არ არის. ხო, მაშინ როცა სოფიოში უნდა იწყოს პოპულაციის 60-70%, რომ პანდემია გადაიქცეს ესე ჩვეულებრივ სეზონურად. გამონაკლისი იქნება ალბათ ჩვენ მთელი ცხოვრების მანძილზე ყველა სხვა ახალი წელისაგან, იმისათვის რომ გვიგრძელოთ ჩვენი ახლობლების ნახვასაც კი. მიუხედავად შეზღუდვებისა, თბილისში საახალწლო ღონისძიებები მაინც ჩატარდება, თუმცა მაყურებლის გარეშე. თბილისის მერია დაგეგმილ საახალწლო კონცერტებში მუსიკოსების ჩასართავად 400,000 ლარს მიიღებს. როგორც ეკონომიკის მინისტრი განმარტავს, ეს თანხა კულტურის მოღვაწეების ჰონორარებს მოხმარდება. დღესდღეობით ჩვენი კულტურის მოღვაწეები, მუსიკოსები მოკლებულები არიან ამ შესაძლებლობას, ვინაიდან არსებული შეზღუდვების გამო იცით, რომ არ ფუნქციონირებენ რესტორნები, ჩვენ ასევე მკაცრად აუგზავნეთ სასტუმროებსაც საახალწლო ღონისძიებების, საკონცერტო ღონისძიებების გამართვა, ეს არის აკრძალული. შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ქალაქ თბილისის მერიას გამოეყოფა 400,000 ლარი ასიგნება იმისთვის, რომ მან ჩართოს თავის მიერ ორგანიზებულ საახალწლო ღონისძიებებში, რაც შეიძლება მეტი კულტურის მოღვაწე, მუსიკოსები, ვინც სხვაგვარად ამ შესაძლებლობას არიან მოკლებულები. თავრობის გადაწყვეტილებით რესტორნებს მუშაობა მხოლოდ 9 საათამდე შეუძლიათ. კორონავირუსის პრევენციის მიზნით აკრძალულია სასტუმროებსა და რესტორნებში საახალწლო ღონისძიებების გამართვაც. მუშაობის გარეშე ძალიან ბევრი რამ ვერ იქნებოდა და მგონია, რომ ზოგიერთი ადამიანის უბრალოდ სიცოცხლეც კი ვერ გადარჩებოდა. ასევე ვერ გადარჩებოდა ის პატარ-პატარა დემოკრატიული ნაბიჯები და მცირე-მცირე ინსტიტუტები რეგიონულ დონეზე, რომელიც გვაქვს და რომელიც განიცდის ძალიან მკაფიო კრიზის სწორედ ამ ახალი ნორმალობის გამო, როცა ძალიან ბევრი რამე არის შეზღუდული და ბევრ რამეს საფრთხე ემუქრება. ყველაფრის სადარაჯოზე აღმოჩნდა პრინციპში რეგიონული მედია და აღმოჩნდა ის როგორ პირობებში, როცა თავად იყო რისკის წინაშე. პრინციპში ყველა რედაქციაში ჩვენ მქონდა, უშუალოდ მქონდა ჟურნალისტებთან დაკავშირებით კოვიდის პრობლემა, ეპიდემიის პრობლემა. მაგრამ მუშაობა გრძელდებოდა საზოგადოების ინფორმირება და რომ არა ღია საზოგადოების ფონდის მართლა ესეთი ზუსტი დახმარება. ეს არ იყო მხოლოდ მატერიალური დახმარება, ეს იყო მართლა ინტელექტუალური დახმარება, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ამ პროექტს ჰქონდა საგანმანათლებლო ეფექტი, იმიტომ რომ ისედაც ახლა ჟურნალისტებს პირველად უწევდათ გამკლავება პანდემიასთან და გაშუქება ესეთი მასობრივი მოვლენის. ცდილობდით ჩვენს ეთერში ყოფილიყო რესპონდენტთა მრავალფეროვნება და მაყურებელს მიეღო ამომწურავი ინფორმაცია. ეს შესაძლებლობა მაუწყებლისთვის იმით იყო მნიშვნელოვანი, რომ პანდემიის პირობებში შემცირებული შემოსავლების ფონზე ჩვენ შევძელით ის, რომ თანამშრომლები შევინარჩუნეთ. შესულ სამუშაო გარემოში რესპონდენტებთან დისტანციური ურთიერთობა გავხადეთ მაქსიმალურად აუცილებელი და ამ
ამან ხელი შეგვიწყო ყოველდღიურად სტუმრების ეთერში მოყვანის ალტერნატივა შეგვექმნა და ასე გვეპასუხა იმ გამოწვევებისთვის, რაც შეზღუდული მუშაობის პირობებში გაგვიმარტივებდა საზოგადოებასთან ურთიერთობას და იმ აუცილებელ და საჭირო საკითხებზე პასუხების მიღებას, რაც ადგილობრივებს ჭირდებათ ხოლმე. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტში თბილისის სტუდიის ჩართულობა, რადგან ჩვენ უფრო ადგილობრივ ამბებზე ვიყავით ორიენტირებული და ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი გვივსებდა გადაცემას. ჩვენ ჟურნალისტებს მოგვცა შესაძლებლობა და შესაბამისად მიეცათ ჩვენს მაყურებელსაც შესაძლებლობა უფრო მეტი გაეგოთ COVID ინფექციის შესახებ, ასევე იმ პრობლემებისა თუ გამოწვევების შესახებ, რომელიც პანდემიამ შეუქმნა სხვადასხვა დარგს. თანამშრომლობა ერთმანეთის გვერდით დგომა, რომელიც გამოიკვეთა ამ პროექტში თვითონ რეგიონულ მედიებს შორის, ესეც ძალიან აძლიერებდა თითოეულ მედიას შესაძლებლობას, იმიტომ რომ სადაც კი გაჩნდებოდა ერთგან კრიზისი და ეს კრიზისი გამოწვეული იყო წამყვანების, ჟურნალისტების, ოპერატორების ავადობით, იქვე ჩნდებოდა დამხმარე მედია და ეს პრაქტიკაც მოიტანა ამ პროექტმა. ძალიან მრავალ მხრივ იყო მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ჩვენი აუდიტორიისთვის ცხადია და ის, რომ აუდიტორიამ ამას უპასუხა, ჩანს იმ ციფრებში, რომლებიც ჩვენ მივიღეთ არა მხოლოდ ჩვენი შიდაკვლევებით და დაკვირვებით, არამედ გარეკვლევებით და მათ შორის კონკურენტი, თუ კი არსებობს კონკურენცია საერთოდ პანდემიის პირობებში, კონკურენტი არხების, თქვათ, ანალიზების შედეგად, როცა აღმოჩნდა, რომ რეგიონული მედიების გავლენის კოეფიციენტი არის მთელი ქვეყნის მასშტაბით 10-ში. ახალი ამბების სპეციალური გამოშვება კი ამით დასრულდა. ჩვენ პირდაპირ ეთერში ყოველ სამუშაო დღეს საღამო 7 საათზე შევხვდებით და როგორც კახეთში, ასევე ქვეყნის მასშტაბით განვითარებულ უახლეს ინფორმაციებს მოგაწვდით. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.